ეს ნახე პატარატო. ისმის ჩემი ხმა? ცოტა იქიდან ხო არ გადავიღოთ, ქარი იქიდან არის. აა? ჩვენი ახალი პროექტი ფუდტრაკი გვაქვს ეგეთი მიზანი, რომ მოვძებნოთ რამე ძველი მიტოვებული ავტობუსი, სასწრაფო, რაღაცა გრუზავიკი და წამოვიღოთ თბილისში, გავაკეთოთ, რომელიც მოსიარულე იქნება, ზამთარში გუდაურში დაგხვდება, ზაფხულში ბათუმში, სხვადასხვა კურორტებზე იქნება, რომელი ბრენდი არის, მაგას არ დავასახელებ, საერთაშორისო ბრენდია და ამ ვიდეოში ასევე მოგწევთ მინიშნებას, თუ მიხვდებით, ეს მინიშნება არ გეგონოთ, არაფერ შუაში არ არის. იმედია, რომ ვიპოვით დღეს მანქანას, რომელიც გამოგვადგება და შემდეგ ვიდეოში უკვე იხილავთ ამ პროექტის აწყობას. მაიავტოზე ჯგუფებში დავწერეთ და ვერ ვნახეთ, გვითხრეს, რომ ჭიათურაში ბევრი ეგეთი ავტომობილი არსებობსო. ჭიათურას გადაუბრენ დრონით. დრონის გარდა მივალთ ბირჟებზე, სატაქსაო ბირჟებზე, სამარშრუტო ბირჟებზე და ხალხს გამოკითხავთ, ვინმეს რამე თუ ეგულება, სადმე იმალებოდეს. სრული თავისუფლება გვაქვს ბრენდისგან, რომ რასაც გვინდა იმას გავაკეთებთ, უბრალოდ უნდა იყოს უნიკალური და გვინდა რაღაც ისეთი შევქმნათ, რაზეც ჩვენი გამომწერები და არხი გამოიწერეთ, აქვე გეტყვით, ჩვენი გამომწერები და სხვები ვინც ნახავენ, მაგის გამო ჩვენს გამოგვიწერენ და იტყვიან, რომ აი ფუდტრაკი ეს ყოფილაო. ჩვენი არხის წამდგენი არის სპორტული საინფორმაციო პორტალი კროკოჯი, ასევე ჩვენი პარტნიორი ელფი, ავტოიმპორტიორი კომპანია ამერიკარსი. ეხლა მთავარია, რომ რაც შეიძლება მალე ჩავიდეთ ჭიათურაში, დრო მოვიგოთ და რაღაცა ვიპოვოთ. წავედით ჭიათურაში. ეხლა ჯობია დავიწყოთ რამე ადგილის მოძებნას, გავჩერდეთ. დრონები ავაფრინოთ, იმიტომ რომ ბევრი ადგილი არის აქ. ჭიათურა დიდად კარგად არ ვიცით ჩვენ და გადაუფრინოთ ზემოდან. მე ბირჟებზეც მივიდეთ. ნახოთ სადმე რამე თუ არის. მოდი ხა აქ მივაყენოთ და დრონი აუშვათ რა. ეს ნახე. просто ეს მეგონი დამწვარია. მაგრამ ესენი ძალიან მიყრილებია. აი იმასთან მიდი ახლოს. ვერ იმას ვერ ჩააბავ და ამოწევ, მაგრამ კაი მოდი მეორე ხელით გერევი. ხო. რაღაც დაკეტილი ტერიტორიებია, სადაც არ უშვებენ და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეხლა დრონით რო შევალთ, ვაიდა რაღაცა გაიჩთოს, მერე ვიღაცა შინაურებს ნახავთ. ჩვენ მეგობართანაც დავრეკეთ აქ, იცნობს რამოდენიმე ადამიანს და შეიძლება დაგვეხმაროს, რომ რამე თუ ვიპოვეთ, იმ შანს ხელიდან არ გავუშვებთ. ამასთან ახლოს ვერ მივალ, მაგრამ მგონი ოპა, აი, просто ჯობია ტექნიკა. მიდი, არა, მიდი ახლოს მიდი. მეტოქში არა უშლართეთ აქ. ზემოდან იმას. ეს რა არის, ავტობუსია? ავტობუსია. ოპა, აი. წამომო, ეგ ლოკაცია მონიშნია რაღაცა და მივიდეთ ეხლა ფეხით. ბიჭო, აი სასწრაფოებს რო ვეძებდით, ახლა ერთმანეთზე ყრია სასწრაფოები. ამაზე ვაფშე ძველი ნომერი აყენია. არა, ეს ძალიან პატარა არის. ისინი ნახე. ამას ვეძებთ, თუმცა რო დადიოდეს ეგეც. აი ეს თუ დადის, ძველ ნომერზე არის, ეს დანაყოფი არ იქნება 30 წელია. საჩხერე ჭიათურა. ზრავიდე, ეს მოიცეს. რაღაც არ მეცეს აქედან. დევს ძრავიე. ძრავი დევს. კარი უკან. ეს ავტომატიკა. ბიჭო, ძრავი დევს ამაში. ეხლა ჩვენ გვინდა ამას სურათი გადავუღოთ და იქნება ვინმე მოძებნოთ. ინა ამ კორპუსში ვიკითხოთ, ვინ ნომერი არ არის ბრძოლისზე, საჩხერე ჭიათურა ნომერი. ეს მაგარი ვარიანტია, ჰა? რა სიტყვია დაქოქავ ამას, ჰა? წავ გინდა ვცადოთ შევიდეთ, ე? მოიცა კარებს გავაღებ, ხო? ვიღაცა ტიპი რომ მოვიდეს, ჩემია რა გინდა მაგას. და სიგნალიც რო ჩაირთოს. ეს ნახე, მოდი აი ეს გადაიღე ახლა. ეს ხისა აქ შეხედე. აი. ხადაო? ბიჭო, გასაღების დროს შეხედე. ვიღაც ნახავდო მანქანას ეხა მოდი. სიმართლე რო გითხრათ, ერთ-ერთ ვარიანტად ამას დავიტოვებთ. ჯერ პირველი აფრენა იყო დრონის და ეგრევე რაღაცა ვიპოვეთ და ნახოთ. ჭიათურის გარდა გვინდა რომ ჭიათურის შემოგარენში ავტოპარკები ხო იქნება მაღაროების ან რაღაცეების, რომ იქაც გადავფრინდეთ. ეს ნამეტანი ეგრევე ვიპოვეთ. აქ რაღაცა მაგარ რაღაცეებს ვიპოვით, მე მგონი. ხა ამის მეპატრონის პოვნა ცოტა გაგვიჭირდება. მაგრამ ძალიან მაგარი ვარიანტია ესეც. ეს ჩავნიშნოთ ეხა და წამო შემდეგი მოძებნოთ. აქ ზემოთ წადიო აი. შენ რა გაქვს სოფელი გაქვს? მე რა ვიცი, ჭიათურა მაქვს მისწრებული. ავიდეთ ჩვენი რა მიდის. აი ვოლგაში. ახედი გზააბნეულებივით დავდივარ, თან ვათვალიერებთ ჭიათურას. Google Map-ით მე მგონი მარტო ჩვენ მოძრაობთ ეხა ჭიათურაში რა. ეხა რაღაც ადგილს მოძებნით, სადმე რომ გავჩერდეთ, დრონს აუშვებთ, ვაფშე ჭიათურა შევისწავლით. ნახავთ. წინასწარ დიდი ბოდიშის მოხდით ვიღაცის ეზოებში ვიფრენთ ცოტა ხანი, რომ იქნება რამე მოვძებნოთ. ეხლა ცოტა მთაზე ამოვედით. აქედან ვერა, მაგრამ მე მგონია რომ მაინც ის ადგილებში უნდა წავიდეთ, სადაც იქნება აი რაღაც ავტოპარკები რა, ანუ უფრო ეს შეიძლება ვიღაცა სახლშიც ეყენოს და გაგვიმართლოს, მაგრამ ძალიან მცირედი შანსია მაგის. მაგრამ ისეთი მანქანები აქ აი ძველი ნივა, ვოლგა, 06, ანუ ჯგუფებში რო დებენ ხოლმე და 5000 და 10000 დოლარებს ადებენ, აი ეგ არა მგონია მაგ ხლაფასი ედოს, თუ იმეს დაგჭირდება, შეიძლება ჩამოხვიდეთ და იაფად იყიდოთ. იმედი აქაც არ არის გაზარებული. აი აჰა ხო ლაპარაკობდი და წინ ნახე გადაიღე რა მანქანა. ეს არის პაბერაა თუ რა რაღაცა ეგეთია. აუ აი იმის ნახე. ამისგან გამოვა ფოთროდი მოიცა ამას პატრონს უნდა დაუძახო ეხა მე და იქნება ყიდის ამ მანქანას. ვაფშე მე მგონი ფუთრაკს დავიკიდებთ ეხა რა ხოთ როცა ვაწყობთ. წამო ერთი გავძახოთ აბა. აუ აქ ისეთ რაღაცეებს ნახავთ მე მგონი. ოპა. არ გვინდა დრონი აქედან. გამარჯობათ, გამარჯობათ. არა და კაი კარალიოკია შიგნით და კარალიოკი შევჭერ. ეს აი პროსტა გადაიღე რა გორილი. ანუ ჭიათურაში ჩამოვიდი და ვაშლ ჭამს რა. მე რა ტიპია. ბიჭო, როგორ მოძებნოთ ე? მოიცა სანამ გამო. მიდი შეაჭერი ე. შენ არაფერს არ გიტყვი, ვაშლით ხართ. ეს რა არის? ბაკია თუ გლუჟი წელი? აუ, ამისგან რა ჰოდ გაბელ უყურე? მიყურებ რას დამდგევა? ეს ისინი შეცვლილია, ხუთიანი გადახურვა რა პუნქტია და? აუ, აი იმის ჰოთროდი? სხვა რაღაცა ჩვენ სულ ესე მოგვიძახ ხომ რაღაცა წავა და სხვა რაღაცა იჩდება რა. აი იმაში პროსტა უნდა გადაჭრა, ჩაჭრა, რომ ელეს ჩადო არ ვთქვათ, ეხა ელესი არა, ამაში უნდა ჩადო რაღაც აი დიდი რაღაცა. ის ხობეს რო არხევს პროსტა იმას. საქმეზე რო გავუშვი. ის მე მგონი კარალიოს ბერტყავს ვაფშე. კაი, ეს უეჭველი უნდა ვიპოვოთ რა. ჰა. ამაში უნდა გააკეთო, აი შუაში უნდა იჯდე რა და მაგრამ ამაში ძრავი უკან ხო უნდა ჩადო. გააჩნია კოდ. აუ მე ცოტა ხანი ჭიათურა, მე მგონი დღეს ღამე დავჩები ჩვენ ჭიათურაში. არ არიან ხო სახლში? მეზობელთან რომ მიხვიდე? არა შევალე. ბიჭო ტიპს სახლში. ზაღლი არის. ჰა? ზაღლი? აი გამოვი. გამარჯობათ. ძალიან დიდი ბოდიში რომ გაწუხებთ რა. ეს მანქანა თქვენია? ხო, ჩემი ოჯახისა. ხო არ ყიდით? ან ხო არ გაყიდით? ხოშ არ გინდა? გადი აქ ეს გაგიმესქენი ვაშორეთ. როზე წამოვიდა დამჯდარი დრონი და მეტი. თან ტიპი გორში გავუარე თბილისთან მოდიოდი და ვაში ის პარკი დაგვხვდა ხეში და მეთქი შენი ეს ვაშილა არა ვიყიდეო. გამარჯობათ. ირაკლი? ხო არ ყიდით შემთხვევით მანქანას? ეს არის ჩემო ძმაო, ჩემი ცხონებული ძმა, ჩემი არ არის. ახლა ჩემო ძმას დაურეკავს დედა ჩემი. დიახ. და გაგვცემს პასუხს. კი ბატონო, და ამის საბუთები რამე არაფერი. მართლა? ნომრებიც აქვს, მოსკოვა. რუსულ ძველი იმაზეა? ანუ დაჟე ფორმდება? კი, გაფორმდება პასპორტი ყველაფერი არის. ანუ ძველი პასპორტი არის. ძველი პასპორტი, ამას ის ტეხასმოტის არ უნდა. არა, ტეხასმოტის ეს არ უნდა. ჩვენი თუ იყიდით ისეთი რაღაც ცნობი, იქ ტეხასმოტი არ არის. ისედაც არ უნდა. აუ, ისე ეგაც მაგარია, ეს რო გაიფორმო, ჩადე რაც გინდა და ქალაქში არ ხმა. ჩემი ძო ხელოსანი იყო. გაიგე? ეს მანქანა იცოდა ისეთ კაცს ეყოლებოდა, ისე ვერ გეყო. ხელოსანი იყო, მოტორისტი იყო და უნდა და რა ვქვი, ჟიგულის მოტორის ჩადგმა და ჟიგულის? წავედით, ნომერი გვაქვს. დაურეკოთ მე პატრონეს. მაგრამ მოიცა სხვა საქმეზე ვარ ჩამოსულები ხეჯერ იმას მივხედოთ. ჭიათურის ავტოსადგური. ვაფშე იდეა მაქვს, მატარებელი ხო არ ვიყიდოთ. და აი ცენტრალურ გზაზე გავიდეთ. მატარებელში ხო არ გავაკეთოთ ფუდტრაკი? აი ტაქსების ბირჟა. აი აქ მივიდეთ ეხა. გამარჯობათ. ერთი კითხვა მაქვს თქვენთან შემოგეჭერით რა. რამე ძველი ავტობუსი ან ძველი სასწრაფოს მანქანა ან სადმე ვინმესთან ხო არ გეგულებათ რომ იყიდებოდეს აქ? უაზე ვიგინა. ხო, რაღაცა ეგეთი რა. ძველი მიტოვებული მანქანა გვინდა რა. თუ მიტოვებული არა, თუ გინდა პატრონი ყავდეს. არ ვიცი. სად შეიძლება რომ ეძებო? ეგერ მიდი აქ შეგოეხება. სადგურში შედი. ხო. და შეგიკითხები ხოლმე რაღაც უაზები და ძველი ავტობუსები და მაგე რაღაცები. ეგ უფრო გეტყვიან პასუხს. სადგურში შევიდე? მაგას მაიცია ვის საკავ და იყავზები და პაზები და უაზები და კარგი, მადლობა აბა. მე სადგურში და მსხოლები. მანქანით შევალე ხა მაშინ. ეს მანქანა იყოს მანქანა მიაყენე მანქანა და. კარგი, მადლობა. დოქში ავტოსადგურში შედიო. და იქ ყავთ პაზიკები, მაზიკები და ჩაზიკებიო და წამოეთ ხა იქ გადავიდეთ. ავტოსადგური იქ რაც იყო თუ? ხო, იქ მძღოლები არიანო და იმათმა უფრო იციანო ეგ თემაო და წამო ბანემ იქ მივიდეთ. ჭიათურის ავტოსადგური. აბა აქ ვის ვკითხოთ, მარშრუტის სოველებს ვკითხოთ? აი მათ ეცოდინებათ აი. გამარჯობათ. ერთი საინტერესო კითხვა მაქვს თქვენთან რა. რამე აი ძველი ავტობუსები ან პაზიკი ან რაღაცა ეგეთი რაღაცებს ვეძებთ რა. ვინმეს თუ ყავს გასაყიდი აქ, სადმე თუ გეგულებათ. შევანას ყავს იმაზე, დაბინდაში. ის დაშვილია. ხო, არა, რომ დადიოდეს. ძალიან დაშლილიც არ გვაქვს. აი ძველი ავტობუსები რო იყო რაღაც. ხო, პაზები. პაზი, ხო. იმას რაღაც მოხსნილი რაღაცები. სად შეიძლება რომ ეძებო ეგ? ყველა მე ვაყარა ვინ არის ის? იმას აფერი გაქვს. ზად დერიუგენი ის. არა, პაზი არა. არა. არა, პაზი. ნახად არ ეყოლება მე. არა, არა. გაყიდა ხახმა თუ პროსტა აღარა. არა, ჯარში ზოგმა და გაყიდი ვისაც უნდოდა და უკვე გადაგასული მანქანაა. ხო. ჩააბარეს. კინოს იღებს რამე? ხო, რაღაცის კიდევ. არა, ვეძებთ მანქანას გასაკეთებლად, YouTube-ზე ვაკეთებთ მანქანებს, პროექტებს და რაღაცა ეგეთი გვინდა რომ შიგნით ის ფასტფუდის ვარიანტი უნდა გავაკეთოთ რა და მაგრე ლევანი ამბობდა რომ დავქოქამ რომ მივალო და ახლა პატარა რაღაცა ხეს შევავდებ და დავქოქავ, ისე მყავს გაგისავდა. რა ვიცი, შეიძლება გადის. ყვითელი, მაგრამ ყვითელი მე მგონი ძრავი აღარ არის მაგ. და ძრავ თუ აწყობა უნდათ ამას რა ძრავსაც იშონიან და იმასაც. გაფიქრე ძრავი მინდის. ხო, მე რა. უბრალოდ რაღაცა ძრავი მინდა იდოს რომ ფორმდებოდეს, უნდა გავიფორმოთ რა და. მე რა ყველანაირად. ძრავი ბენზინა წადები ახლა. ზოგინა დიზელი ძრავი. დაგაკვალიანებ ყველაფერს. ზოგინა დიზელი ძრავი ჩასდია მაინც ახლა. კარგი, მადლობა აბა, დროებით მაშინ. ყველა ამბობს რომ აღარ არისო ეგენიო დაყიდესო და რა შეიძლება ვქნათ, არ ვიცი. მე მგონია რომ რაღაცას მაინც აი ხა როგორც იმ ავტობუსზე არავინ არ გითხრა ჩვენ რომ იქ სადგურთან ვიპოვეთ. ეგ ვარიანტი არის. რაღაცეები იქნება რა, მთლად უიმედოთ არა ვარ. რაღაცა გაიჩითება რა. საერთოდ არის ხოლმე, აი რო არ ეძებ, მაშინ პოულობ. ეხლა რო ვეძებთ პროსტო. თუ არ მოძებნიდი, ჭიათურაში ხო არ ჩამოვიდოდი და ფაქტია რომ ვეძებ. ეგ უკვე აღარ გამოდის. წამოეხა ზემოთ ავუყვეთ. და დაიტენა, გორი დრონი დაიტენა? აა დავაი. წავედით. აი ეს გადაიღე რა საინტერესო კორპუსი დგას, ნახე ის ფერად იმას რაღაცა ერქმევა, სტრანი რაღაცაა. თან ვაფშე ჭრელი არის ნიპრიჩო მაგ. აი იცი რა ქენი, იმაზე აი ეს რაღაცა რკინიგზის სადგურის პონტი არის იქ და იქ შეიძლება ხო რაღაცა მიგდებული იყოს რამე. თუ რამეა ეგრევე ხო იცი ძე დასვი და მაგნიტები ხო უყენია დრონს და ეგრევე ამოქაჩე რა. აი ეგ დააგდებ, არის ადგილი აქ და დააგდე ეგრევე. აბა მიდი. არა, მატარებელი არ გვინდა. მატარებელი რატო არ გვინდა იცი? იმიტომ რომ მე მარტო რელსებზე უნდა იმოძრავოს, გუდაურში მატარებელი ვერ ადის აი ეგ. აი დასახლება რო არის, იქაც შედი აბა. აი იქ ნახე, ზუსტად ნახე, აი იქ არის რკინიგზის სადგური. ხო. და იქით წადი რა. მან რაღაცა პარკინგი იქნება ეს მატარებლები და ესენი სადაც ყრია. მან შეიძლება რაღაცა ვნახოთ. აი იქიდან ვხედავ რაღაცა მარშრუტკა და რაღაცა გდია და შე. სად ხარ შენ იქ ხარ? არა, ხარ აი იმ შენობას. აი იქ ნახე, იმენა ნაგავსაყრელის პონტი არის მანქანების. ბიჟებზე სადაც ვიყავით, ყველგან რაღაცა ესე უიმედო დაგტოვეთ. მე მგონია რომ ქალაქში უფრო ნაკლებად იქნება. უფრო გარეიმეებში იქნება რა. მიდი კარალოგი გამოიყოლე მაგით. შენ თუ ვაშს სხვა არ ეძებ? მე უფრო ვაში. ხო, ვაში. ექნება შენ ვაში სალმე. წამო წავედით რა, სალმე. წამო მოიყვანე დრონი და გადავიდეთ ზემოთ, იქიდან მხარეს გადავიდეთ რა. განსაკუთრებული ადგილია ჭიათურა. ესე მოძრაობ, ისეთი მანქანები ჩითავს. რა. ტყუილა არ ქონდა ნაკოლი აქ მაგარი მანქანებიაო. ეს ძველ ნომრებზეა. ეხლა მოძრაობდით, პროსტა ჭიათურაში დავდივართ. ვაფშე ნიპრიჩო. ვაფშე ნიპრიჩომ გაიშთა ეს მანქანა. სასკოლო ავტობუსი. ეხლა ეს სკოლაში უნდა ვიკითხოთ. ეს დადის, არ დადის. რა ვქნათ? ეს იქნება პლან C ჩვენი პროექტის. ზილია. ნომრები გაწმენდილია. გამარჯობათ. აქ ხო არ მუშაობ თქვენ? ეს ხო არ იყიდება შემთხვევით? არ ვიცი, აი დირექტორი მეორე სართულზე კაბინეტიდან. წამოვავიდეთ. სკოლის დირექტორთან ავალ გავარკვევ ეხა. კამერებით არ შევალთ, მაინც რო არ შეეშინდეს და. მერე გეტყვით რა მოხდა. ცუდი ნიშანი დამიწერეს თუ კარგი. აი უთხრა ერთხელ თქვენ დირექტორს მოვყიდოთ. დირექტორმა თქვა რომ სკოლის არისო. ეგო დადისო. და არ ვყიდისო. ეგ არის 30 წუთი ნომრები რო იყო მაგ ნომრებზე არის. როგორ დადის არ ვიცი. არ და ბავშვებს გაუხარდა სკოლაში რომ დაგვინახეს ახალი პროექტი, მაგრამ არა დირექტორმა არ ისურვა. არა უშავს ვაგრძელებთ, ანუ გამოირიცხა. ვაგრძელებთ ძებნას. 20-25 წუთის წინ. ეხლა დახვდა ჩვენი შინაური და გვითხრეს რომ სოფელი ზოდია, ხო? სოფელ ზოდში აყენიაო რაღაცა ისეთი რაღაცაო, რაც თქვენ გაინტერესებთო და ეხლა მივდივართ. ოპა, რაღაცა დიდი მოდის. არა, ეს გასწორდება. აქ მარგანეცი ტრიალეს, აქ ოქრო ტრიალეს, ქალაქს არ ხედავენ ზოგ. ბიჭო, რაღაცა 2 კაპიკი მაინც დახარჯონო. ახალგაზრდებს უკვე ჭიათულა გაქანების იმას აძლევენ, რომ გაიქცენ ქალაქიდან. ამ მაქსიმუმ 2000 ლარს უხდიან ხელფას მომაღალოში. მაღაროში? ან გამოხვალან არა იქ. არ გამოხვალ ცოცხალი და არ ვერ გამოხვალ ძმაო. ნახოთ, აბა ერთი რა იქნება, არც სურათი გვაქვს, არც არაფერი, ახლა აქაც სკოლასთან უნდა დაგვხვდეს ვიღაც. ვიცი. გამარჯობა. ვიცი. შმაგიმ დამირეკა ძმას. ხო. ბექა. აი. შემოგევლეს. კაი შორია აქედან. ხო მშვიდობა არის, ხო კაი ამბავია. კი. შორია. ხო ბიჭო, ეს არის რა ქვია, ხვაშითი არის, აი ქარიზე იტკენო. რამდენი ხნის სავალზეა? ნუ მალე მივალთ რა, 1 საათი არ დაგჭირდება. ავით რომ ზედია და ეგ რა. მე ზუსტად კი არ ვიცი სახლი, მაგრამ ნუ ნახევარი გზა ვიცი და მერე ვიკითხოთ იქნები ან ულაზე ხალხი და მე გავაჩერებ ვიკითხავ ხოლმე. ვაკეთებთ. კვახაჯელეთი? ხო, კაი ძამ, კაი და თუ რაღაცა კიდე დაგიკითხავს. კაი. აქ ისეთი უცნობი სახელებია. ხო, კვახაჯელეთის. მაგრამ ეგ ცხოვრობს იმენა ბოლო წერტილში სავარაუდოდ. მშვიდობა. კი, მშვიდობა არის. მადლობა. კაი, მადლობა. დადიოდა 7 საათზე. დაჟე 5-ზე გამოდიოდა ხოლმე აქ 6-ს. შენი რა გამოიყურე? გამარჯობათ. ირაკლი. ეს არა, მაგრამ ის ხო არ გვიყვენს. არა, ეს არა. პირიქით. გამარჯოს კაი. გამარჯობა. გია სახლი რომელია? ზევით. ავტობუსის ამბავზე. ხო. აი ზევით არის და. იცი ის რომ მოხვედით? კი. ეს დადის, ხო? ეხლა გააჩერებ მუშებზე მუშაობა. მელო მიდი აბა გიასთან გადარეკე ავტობუსი არის. ამის გაჩერება იქნებოდა. ბიჭო, მშვენიერია ტო. შუშები გადარჩენილია, გადარჩენილი. კარგი, კარგი თუნდა. ვერ გავაღე. დაჟე იმდენი ხალხი ყავდა, ერთ კაცს აქანა ისვავდა ხოლმე, ეხე. აა და აქედან დავა ის. ბიჭო, ამას რა ჭირს შეგნიდა. ეგ არის? პოეტ. აუ, ამის გადაკეთება. ერთადერთი ცუდი რაც არის, ნახე, ეს სადაც ლუკი აქვს. აქ თავს დებ, მაგრამ აქ ფეხზე უნდა იდგე. ეს ნახე, წაიკითხე. ზოდი 2 ლარი, მიქაბუტაძეები, ოი, კვარაჯალა, ხუძიშვილი 3 ლარი. აქ რა ხდება ძმო? მე მგონი მაგარა გავიშალეთ. სიმაღლის თემა. არა და აი ეს გვინდა ტოჩი. სიმაღლეს ჭერი რო ავწიოთ. ანუ ორი ვარიანტია. ჭერს ვერ ავწევს, იატაკს უშავწევთ და დაბალი მზარეულები. აქ არის ვარიანტი, რომ ვისაც უკეთებთ, იმათმა ვაკანსიამ და დადონო, შედარებით აი გეტყვიმა რომ 86 ხო? ანუ უნდა იყოს 75-ის ზემოთ არ უნდა იყოს. გოგოებისთვის 75-70 იდეალური დაჟე მაღლები არიან და ეგენი უნდა დაასაქმონ. ეხლა ამის ძირი არ დაგვაწევინონ. მაგრამ გარედან ძალიან მაგარია. აი, იცი რა არის ოულდია, რასაც ჩვენ ვეძებდით ეგ არის. ანუ თან ფართი არის დიდი. სიგანეში კი ახლა. სიგანეში კი. ანუ მე მგონი მივაგენით იმას, რაც გვინდოდა. წამოერთი გავიდით გარეთ. გამარჯობათ. თქვენია? ხო. მე მუშაობდი თბილისში. აა, ხო, იმიტომ თბილისში არისო, ხო. ხო, მე მუშაობდი ხო. რავი, ნახეთ რა უნდა, მე რა ვიცი. რა გაინტერესებს ამაში? არა, ზეთი ხო არ გასდის. არ უნდა ვნახო რაც არის ეგ. აქცელ ცოტას ხან და. არა, არ გაინტერესებს ეგ. არა, იქ ოქება დადის? ხო, დაქოქება. შარშან გაჩერდა მუშაობა დავაყენე. ხო. ეს ორჯერ შევედი ქალაქში ჩემ საქმეზე დამჭირდა ხო, მას თქვა მიყენია და არის. ხო. 14 წელიწადი ვამუშავე. ხო, არა ხარ დავქოქოთ რამე ხო. იქ ჩვეულებრივად ეს მაგრამ ახლა წყალი მაქვს გამოშვებული იქ ანტიფრიზი მქონდა შლანგი იყოცა და უწვეთია უწვეთს უკვე თუ დავცალე მე. ისე კედავქოქა ბუტყოს თუ დეიქოქებიაში. ხო. ის იზრავია, მერცედესი იზრავია? ვარიოს მოტორია. ისი? ვარიო რო არის მერცედესები. ავტობუსი ვარიოები რო არის. ხო. იმის არის. რა ძრავია ეგ? მერცედესი. ხო, მაგრამ 3-დან 2, 5-დან. მე რა ვთქვი, ლურჯი მოტორებია თუ მწვანე რო უწაფენის არის. ამის არის. მოტორი. ტოქი მერცედესის მოტორს ვერ ავწდით რა. ოპა, ნახე ამ. ხა ზოგი აქედან ამოქონა ხოლმე ზოგი, ზოგი იქინა, ზოგი. მიჩიო, დავქოქოთ, აბა თუ დავქოქოთ, საინტერესოა. აკუმულატორები ახლა იყვნენ. დეიქო გემერთო, აი ეგეთ უნდა. 20 არ იქნება სიტყვა. რა შვი? აა. იმენა მერცედესის რეკლამაა ეხა, იმენა. აი გადაკარი დაიქო. რაში უნდა? აა. დაქოქიდა, იმიტომ რომ მე ეს თავის გაზზე რო იმუშაო, თავდაყარი რომ მიდის მერე ტორმოზე. აი, ოუშე ფერდაქრება. იქ არ მაქვს ისი. რატო ქრება? რატო და არ მაქვს ისი დარემუნერებული. აა. თავისი საკითხი არის მაგ გადასაწევი. როდა უნდა და შეიმუშავე თავის გაზზე. ტორმოზები ხო იჭერს ის? ახლა ქეიდე არ არის გასული, ოუშე. მე აქ ხო. სხვა რამე, ოპა, ნახე. ოპა, აი ჩაქვრა, ხო. აუ, უშე ჩაქვრა. თუ არ ეხლა ნახე თავისი პატარა ეს. გადავღუნა მხოლოდ იმაზე, ერთ ედება მე იქ მოტორზე და იმუშავე თავის გაზზე, მაგრამ თავის გაზზე რომ მუშაობს ვერ ტორმოზის გაჩერება. აა, ტორმოზი. ძლიერი მოტორია. ხო. აწვევოდა მიდის და მიდის. ამაში ახლა 15 კაცი რო დააჯინო შიდა. თავის გაზზე იმუშაოს ამან არ უნდა გაჟმიცა პადმიშვისია მოპივეს ჩქარაზე. თბილისამდე ჩავა? ჩასვი ჩავა არ ჩავა. შენ რო პაგრიშერ დაჭირდეს დამატება, მაგრამ რო ამ დენ გზაში გასკდეს თუ არა 14 წელიწადი უმუშავი ამით. ხო. დავდიოდი ახლა რაც ეს მაღაროები გაჩნდა აღარ გამუშავენ სიო. რატო ჩახსნეს თქვენი მაგის დედა ვატირე? ამას აღარ ამუშავებენ, ეს ახალი რო შამევიდა ფირმა, უნათე მარშრუტკებია. ეინახე. აა, ეს ძველიაო. აა, აღარ უნათ ეს თუ რა მოტორი ის არის, დიზელი არის ეს. 14-ს კიდე იმუშავებს ეგეთ. რაი? რა ვაიმუშავებს ამ თავდავდიოდი შენ. აუ, კაი რაღაცა. რა ვიცი, ნო, მე მაგალითად ხო ძალიან მენანება ეს მანქანა. იმიტომ რომ ჩვენ ისე უნდა გავაკეთოთ, რომ არ დაგენანება რა. მოტორის თავისი აქვს, კაროფკაც იმის არის ვარიოსი ზედი. მე მაგალითად ახლა ამ ქონ საშუალებო თუ ამას ვიყიდი ეგე და ამ მატოს გედევიტანი ამას ჯირში. ხო. ევისვენე. ემის ბენზინსა და. არ გინდა არ წავიყვანთ ჩვენ. ჩვენ ვაფშე სხვა რაღაცა უნდა გავაკეთოთ აქედან და. არა, ამის ზავადკოი ძრავს ვერ იშოვი აქეთ ვერ სამ. არ გვინდა ზავადკოი ძრავა. არა, ხო დადის. რომ არ დადის. ხო და всё. ყოველდღე მუშაობდი ამით. აა, არ დავდიოდი. სვაპია თან. გამოყოლილი ვარ. შინ არაფერი. იტო ჭიათურაში ვის ყველაზე აქ ამით ნასიარულები და. გადის 4 საათზე დავაი ავიდა და. ერთი რესორი ეხან არის გატეხილი, ერთი რესორი იქ არის უკან გატეხილი და არ გამამიცვლი ასე დავდი. ამა ხალხმა რა უნდა უფნას ამაში. 50-60 კაცი რამდენია? 2.5 ბოლო-ბოლო მეტი ხო არ იქნება. ხო. ეგრეა. ამით იქოქება რაღაცა არის? არა, დიზელია. აჰა. არა, იმით არა. სტარტოპია. ახალი აკუმულატორებია წვეთში. კი let's go-ა, ხო? მე ამ ავდგები და ჩამოუყვან გონი საპატრულო თბილისამდე ვერა? ხო, თე ახლა არ ვიცი ვიკი, შენ თქვი და რასაც გინდა იმას ვიკისე. თბილისში ახლა კიდე მე ამით გზაზე ახლა გაჩედი რო ან პაკიშკა გასხდეს. გამოყვე მეორე მანქანით. უკან გამოყვე მეორე მანქანით. ორი მანქანით. ვინც უნდა წევიდოს იაროს მიდო. თბილისამდე ჩავიყვანთ ამ. ხოდი უნდა წავიდე. არა, ხოდი წავიდე, ეს შეიძლება იქვე დაასრულოს ეს. ამდენი ხნის დაყენებულია რამე და ახლა ამ ტორმოზმა გოუშვა, სცეპლენია ძიტკოს და კალცეპლენია გოუშვა არის აი. არა, ხო, აპასნია, ეს უნდა გადამოწმეს. უნდა იწვალო მე გზაში. რო იყოს ახლა ერთი თვის დაყენებული, ხო? მე ერთი კვირა მუშაობდი, მეორე კვირა. ხო, მაგრამ იქამდე საპატრულამდე რომ უნდა ჩაიყვანო, აქ აი ეს გზა არის ყველაზე აპასნი და. მე რეაწე ავტობანზე უნდა იდგე. აქ მე ხანდახან ეს ტორმოზი გოუშავდა ხოლმე, დილაზე მევიდა გაშოვილი ხდება ტორმოზი და ხალხი ხო არ მეგან მიდიოდი ხოლმე მაინც ჩავდე პირაში იდი გადი ის. ეს ხო გოსენდია. სულ მე ჯახა ჩემი და ახლა იქ აი აი ავტობანზე დაიმატე. ბაზარი არა. აა ჩი. თბილისში კი არა ჩასვლის მოდაჭერა სადაც ինდა ეს პაკრიშკა იყო დაშვებული და მოქენი. ეს პაკრიშები ხო იყიდება რაც. რა არ იყიდება. ხო, აბა ისინი აა ეს აქანა დეიშვა დგომაშია, მაგრამ გამოცვალე ზაპასკა მარტო რაღაც შევარდე შინ შემიძლია. ამას ხიდები როგორ აქვს? უკანაა ხო ჩვეულებრივ? ხო, უკანა წავყვანია. არაფერი არ გაზი კი არის, მაგრამ ბუტკა ადგი ავტობუსი სხვა კი არაფერი. ხო, ეგ არის იმი, კი ბატონო. გაზმილისი ატრი არის. ბუტკი ეს ავტობუსი. რამდენი წლის არის გია? 27 წლის მანქანა არის. ეს ამან მიიყვანა. პაკურიანიდან. ტურისტები და იგი რო ჩამოდიოდნენ. ახალი შემოყვანილი ყავდა და ხო გაჩერდა მერე ყველაფერი და ყავდა ვიღაცა ახალი იყო სულები. სააღოც. მერე ბენზინს აღარ აძლემდე ხოლმე. პატარა ხარ ერთ წელიწადია მუშაობ თუ რაღაცა თავის მოტორზე და მერე იმახნა ის ჩადგე დიზელის მოტორზე და სიო. აუ, კაი რაღაცაა რა. შუშების ყველაფერი გადარჩენილია რა. ყველაფერი მეტი პოლი არის ხო რაღაცა რეზინა ქონა ის. ისე ამის პოლის ქვეშ რა არის? ეგრევე კარნები და ისინი გადის? ეს ჭერის და ის გვინდა ამაღლება და ის რო დავწიოთ. ქვემოთ ეგრევე ადგას რაღაცეები თუ იცი. არა, ერთი კარდანი გადის მეხანა მეტი არაფერი. ე რამაზია ჩაულებრივად არის ეს ბუტკა თავისი მით დადუპოლიანა. არა, ამას ვერ დაწ. მაშინ ამი 50 კაცი დამიჯენია, ერთი 10 მეშობლი. 50 კაცი როგორ დაგიჯენია მაშინ? ხესე არის ხოლმე. 50 კაცი. თავისი ამას 16 იქნება 16 კაცი არ ვიცი და 50 კაცი რამდენია ტო? რა 50 იქნება. 4 ტონაზე მეტია. მე 50 კაცთან ერთად ერთი 30 მეშოგი ქვილი დამიდვია, ცემენტი დამიდვია, ზედმოზე რომ მუშაობდი. და ტორმოზები? რა ტორმოზი ეს კარი არ მიხმარი არ სადო. მიდიოდი ჯობაში, მაგრამ იგი არ არის, მაგარია ხო. და რესორი გატეხილია ხო თან? ეს იქ იქნება რაღაცა. ეს ასე გადაწეული არც ერთი ხაზი მეტი არ გამამიცვია. ეგ ოპაგიშები მოქენი შაშანამდო შიგითები და უკენ. ამან ერთადერთი რაც ის ვერ გაიარა ხო, ტექ დათვალიერება ვერ გაიარაო. ის ამან რუჩნიკი არ უკეთება. რუჩნიკი არ უკეთება თუ არ უკეთია, რო გაუკეთო რა? იცი რა არის ეს ვარიოს მოტორი რო დგი ამას ხო მერსედესის ტროსი თაქ-თაქ აპაგიშქებს. ხო. ხო და ისე არ უკეთება ამას. მაშინ იმის ხიდის უნდა დაუყენო. კარდანს დაბლოკავ. ბარაკი ბარაბანი იქ. როგორც ჟილებს. ხო, მაგრამ გადაუყვანტო. მაშინ უნდა შეცვალო მაშინ კაროფკა, ჟილის კაროფკა უნდა აყენოს. აი მაგას, ანუ ეგ იყო მარტო პრობლემა ტექ დათვალიერებას. ხო, რუსი. მერე დავიწყეთ ეგ დავასვარგეთ. მაზებს აქვს ჩვეულებრივად, მაზები დიდი სამასვალი მაზები. იმას აქვს ისი რუჩნიკი აქა. კარდანთან ბარაბანს და იმისის გვინდოდა დაყენება მე და ის დაუყენეთ ეხა რუჩნიკის ის. ანუ მაგიტო ვერ გაიარა ესე იგი. ხო, ამით ვერ სხვა არაფერი. ხო, აბა რა უნდა ყავრნიკები ქიანათეთ, ფარები ქიანათეთ ყველაფერი. დახურჯე იქ. და ვაფშე ხასმოთხრაც აღარ უნდა მოუწიოს ასაკში რო. არა, 3 წელი აქვს დარჩენილი. თუ 3 თუ 5 წელი აქვს დარჩენილი. 40 წელს არ არის. 3 თუ 5 წელი აქვს, რაც ამის გამოსვლა დაიწყო და შეიძლება ეს 2 წელს მერეა გამოსვლა. შაშან სექტემბერში დაუყენე, შიგნით დაუყენე კაპროლის პაკეტში, ახალი პაკეტში, მე თქვი საზაფხულოს თქვა 1.5 უმუშავეთოს მეტი ახალი უმშავნია მე. გარეთაზე მაიცებს უკეთებდი ხოლმე ზამთარში რა. ა ზამთარში აქ დადიხარ ამი? და აქ თოვლი დიდი თოვლია. რომ მე თქვი დავაყენე ვაკეში და ვერ წავა. მე ხალხი ძებოდნენ ხოლმე შიდა ტვირთი ამის უფრო უკეთესია. ხო, ტვირთი უკეთესია. რა ვიკისრო მითხარი თბილისამდე ჩამოდი და რასაც გინდა იმას ვიკისრო. ამის რა თბილისამდე გაჩენდი, ამა დინასაღამოზე მოვდები გუნდა დეიტაჯო რაღაცა გა. შე რა გინდა? შე პროსტა რა გინდა თქვი და თბილისში დაგა. გააგეთ ვიღაცა. არ მაქვს ავტობუსის პრავა თორე დაჟე მე თვითონ წავიდე. რა ავტობუსი ან გაგაჩერდეს ვინ ან არა. რა გამოჩ თავის არ გავჩერდე თორე გამაჩერებაზე. შენ იცი ეს მანქანა გაიგე უცხოს დასმა არ მინდა რომ ანუ იქამდე მივიდ, ხვდები უცხო რო დაждდეს ახლა. ხო, ეხა ამის ტორმოზი ისა არავინ არაფერი. წყალი არ მოდის აქ სადმე რო დავლიო. არ მოიჩავს. იქანა ღორმოში ვიყო იმ მუშაობდი. ხმა გეიგონე? ხო, გეიგონე დაფიალოდე. არ თან დაიტბა იქა. ეს დეინახა. ნახავ ხო. დაშვებიან თევზების. ახლა ძინავს. ახლა ეძინა. რა თევზები? გამოგამიეთ ხელით, ავხელო ხელით მოდის. წამო ერთი ამ კაცის შრომა ვნახოთ იქით. ხელი შრისული. ტბასო? ხო. ტრაქტორი არ არის აქ თან? უი გამყიდეს ტრაქტორი ორჯერ მყავდა მოყვანილები და ხატო. რა ისინი რო არიან ჯისიპები. ეიღებს აქედან დაყრის აქანა, მე აქედან ერთი სამჯერ უნდა დაყარო და იყოს კოშით გადაყაროს მერე. ხო და მაშინ უნდა და საათში 50 ლარი, 2 საათი ამოსვლას უნდება, 2 საათი ჩასვლას უნდება, წეიღო ისი 200 ლარი. ვინმე შინაური არ არის აქ ტრაქტორი რო ყავდეს მე. ვინ აქეთ არავინ არ არის. აბა სანამ მაგას ხელით ამოთხრი ჩემ. ტბას იღ ბასეინს ხო არატო? აბა პატარა კი არ არის. 40 მეტრი მოგონია შიგდე. და კიდე უმატებ ახლა კიდე ვანგრემე. ხანახან თვეში ორ დღეს მუშაობდი ხანსამდე 10 წელიწადია ცოტა მეტი რომ მაგრამ პასტავიანად არ მუშავია შიგ. ახლა მუშაობ ბოლო წელიწადი არის სულში. ეს როგორ ამოიღე ხელით, ო? ქვა არ არის აქ. ახლა მიყენი ახლა ჩვენ ვიყავი აქ მუშაობდი წმინდა ის და ეს ასე იყოს სწორად და იქიდან. ეს არის ბუნებრივი მიწა აი ეს დაყარი მიწაა, ამოყრილი გადავასრულე. ეს არის ბუნებრივი მიწა, ამაზე ოთხირია ჭარაველია ოთხარი. ხელით როგორ გააკეთეთ? ო. გავაკეთე ეს 10 წელიწადია რო წვალ 12 წელიწადი. მალადი. მაგრამ წელიწადში მიწევდა ჰა ორი თვე იმუშაობა იშიდა. და ახლა ვარ მთელი წელიწადი შაშან ოქტომბერს აქედა და ხა დიდი ვიქნები. ხან დიდი მოთხოვა, ხან ისი და დეგაცა გოუშველი დამიჭერენ ამის გულიზე. რატო? რა ჩიჩკინი აქ ავიღაც. ჩიჩკი შენსაც ჩიჩკინს, ვისაც ხო არა. ერთი რა არის ხალხი და ისე ჩიჩკინიან გარეთ. ბია კობრიხავში და. ხო, თქვენაც ამეღვა დაკვეთიანები. მოიცა, აქ ეხა უკვე გაშვებული ყავს თევზი? ხო. გაშვებული ყავს, მაგრამ გაზდა უჭირს. ეხა ანკესი რო გადავაგდოთ ამათ. არ ეკარება. დაწვათ. ნახე ცალი. ნახე. ეს შეიძლება კარაში გამიიღეს. აი, ნახე რა მხელა, იქი შეხედე. 24 ცალი ყობრი ჩავყარე ასე მტყაველიანები. მოშენდა და მოშენდა. კი არის ერთი 1500 გრამი. სიღრმე დიდი აქვს ახლა ემა. არა, აი შეხედე. ეს ეიფარება, ის ქვარი. ემ ქვას აქეთ ხომ მტკდება ყელამდე და ემ ქვას იქითა ვინ არის ყველაზე მაღალი ახლა ეს ახლა წეული ასე გოდოვაკიდე წყალი. აი რატო? ეს ხო უნდა ეიფაროს წყალი. ეს ახლა გოუში წყალი ცოტა ის იყო. ეს წყალი რა წყალს მდინარის წყალია რამე თუ? აქ გამოდის წნევაში. იქიდან გამოდი. მე იქან დასალევი წყალი მაქვს ხოლმე და იმასაც უშვებ. აბა დასალევი წყალი სად არის მე დავლევით? წამო წყალს გავღვინოს და გალევი ერთ კაფე. არა. აუ, მაგარი ნაშრომია ტო. აქ აქ რა ხელა კიდე მაქვს გამოგებული გეინახე. ემის გული ძერევა ხარ. მართლა. ამის იქით არის რამე ვაფშე? ამის იქით არის მოხო არის ეკა. არა, აი შენი სახლის იქით არის რამე? არა, ტე არის ეგ უკვე. არა, აი სასწაულ ადგილას ცხოვრობ თო. უკვე კაფე წერეს. აა ძმაო, ეს არის კაცი. ჩვენ ბეტონის იმაში რო ვცხოვრობთ ქალაქში. ა? ამ ზეით არ იყო, იმიტომ რომ პროსტა ამის ხელით ამოთხრას ხადაო. ე ქობულ ეს სახე რა. ისა. კინის ჰამაკია. ბალიში ნახე საბურავის ისა პროტექტორი. იმენა ძმაო ეს ლეგენდა კაცია რა. ისა დავწეშა. ეხა უფლებელი კიდე მაქვს ამოღებული. ეს ხო ჩავარ. არავის აქ ჯი. დაწექი და გავიგებ. გურღვი. აი და. ვიდო რო ჩაგაბურგია და ააფეთქებია ვიდო გამო. სად არის მერე ბურგი? ამოვიტანო აღარ უნდა. აა ეს გავკეთე. პროსტა მოდი გადაიღე ქობულ ნელაქენი მან. აი ნახე ხელით რეებს ამტროს წო. ნელ-ნელა ხო მე ეს ფენა ევიღებ ეს ფენა მერე აბილა წამოვა. შენ მე მგონი რაღაცას ეძებ აქ. აქ არაფერი იქნება ქვაში. კობრის გამო. შემიწა რო იყოს შეიძლება იყოს რაღაცა ისიდან. ამაში რა უნდა რა იყოს. უნდა გადამიხადო ახლა იმას რო დავარქი. მაშინ არა რაღაცას ეძებს გეუბნები რა. გამორჩა კობრის გამო ახლა რაღაცა ამოიო. ეს იმის ის მიდი ცოტა ნელ-ნელა იმტრა. არა და ეს რა დაგაბურღია. ეს რო გადააბურღია ძმაო და მოიცა, დაჟე იმის რო პერფექტორიც არ გაქვს ლომით ამტრე? ლომით ხო. სამოხო პერფექტორი. პერფექტორი ჩემზეა. ამა უნდა დიდი. დიდ პერფექტორს მე ვეკისრებ, მართლა გეუბნები. მე იმის ხმარებას არ ვიცი. ე მარჯობია. რა გინდა მე ვიკისებ შენ პერფექტორის ხმარება ისწავლე, რაც იმით ჩვები. ემხელა ქვა ჯობია, ასე ამხელა პატარა ქვების მოტეხვა, ემხელა ჯობია მოტეხო და განმოაგდო უფრო ჩქარა გეტევა. თუ არა, შენ აქედან ახლა უნდა ამოალაგო, კაჭკაზე კაც გედეიტა. ეკედან ამოყარეს დღეს. ბიჭო, რა ამხელა შრომაა ეს თო? ახლა ორმაგი მიწერს, იმიტომ რომ ორმაგი კი არა, ისე ასმაგზე ხარ. ეს დაყარო, ეკედან ამეიღო, აქ დაყარო, მე ნაზიდო და ქერო პირდაპირ მიადგები და თვითონ მისულ სხვა. კი. ბიჭო, ქვა არ მიწა არ. მე უცბად წარმოვიდგენ ტბას ვაკეთებო, რომ მეთქი რბილი მიწაა და იღებს თო. ჯერ ხო უნდა მოვასწორო ეს იმის სწორა აქობამდე იქ ხო არის. აქ მერე ვიღაცამ თევზი რო დაიჭიროს ხელი უნდა მოვაჭრა თო. მოდიან ხოლმე ბიჭები ახლა მეხმარებიან ხარ დიდქეს საიმასა დეინახავენ ხოლმე რომ მეხმარებიან ხარ ჩააგდებენ ანგეს 1 2 დღეს 3 დღეს ამეიყვანენ. კარგი ბატონო. ისე ახლა ესი ეხა შანსი არა რომ ჩავაგდოთ და ამოვიღოთ ერთ ერთს და გავუშვათ ისე. რა თუ ოდევიჭერ არ ეკარევა მე მგონია ახლა არ მეეკარევა. არა ახლა ისეთი ის არის მე მგონია უნდა მიეკაროს. ობრი მე მგონია დაწოილია თუ სულ მაგა იყო ხოლმე ისი მოფენილი ამაზე. ეცეთ ახლა განა გაჩედი აქ თქვენი არ აღჩამევიდან ეხანა. არა წყალი. წყალიც მაქვს და ისიც ყველაფერი მაქვს გაჩედი. ბიჭო რა კაცია. ამას ერთი პერფექტორი უნდა გამოუგზავნოთ. ვიდეოს დასასრულს სად ვიღებთ? ეს არის ვიდეოს დასასრული. სხვა რა გეგმა? ო, აი ხა დავლიოთ და ეხა ეს გამოიცა ახლა ეხა ერთკინის მაგიდა არის. კაი, ამოვალ. მოიცა კანდაჯი. კაიგია. აი წყალი. სიწყარი ყოლია ვალადე. ამაში უგუნია. რადი წყალის მაგ. ო, კაი ხა. გემრიელი წყალია თუ მაგრამ წყუროდა. მოდი. იმთი დაი, ფასკნარას ვძახი. აა. მოდი, ახლა მოდი და ვიწროა, ეს შრანგი მაგ. სად რა არის ბოლო-ბოლო ფასკნარა აი? აქ ამ კიდე ზეით. ამ ფიში ისე უნდა გადაყურე იქ. მოდი სულ იქნა ერიხი. აქანა მოდი სულ რაღაც 50 მეტრში შრანგი აი. არ არის კაცი. ახლა გამოდიოდა ის. ეს ხო წყალია, არაყი არ უნდა ჩავაწყოს. არის ახლა ვაფშე ხან. ეს ღვინოა. კიდე მევიდა ვინმე იქ? არა, ჩვენია. ამ მევიდოს ასე პირდაპირ იქ დააწევი. აქედანი ახლა გადახედავს ყველაფერი ჩანს. მაგარია. მაგრია მოითხოვს. ჯალიკმეც წყალი. არის სოფელი. მიწი ახლა დააშხეს გინა არა, გინა ღვინო, მიდი მე. ოპერატორს მოწყობ. ჰა? რომელიც დალებთ, ღვინო თუ არა? ღვინოს დავს, მე შორგზაზე მოწავიდე მე. ამი დამლევი მე ხო წესის ვარ. ვიცი მაგარი. მიდი მიხედეთ საქმე. მე ვაკეთებ და ძალიან. კაია, ხო? აი წყალი ცივია კაცო. დუღს ბიჭო. ირევია ბიჭო. ახალი იერერი ეგი, მაგრამ ირევია შამპანურია უჯო, ბოთლები დახეთქვაზია, შაშა რო ამევერე, ხო? და დააბერა ბოთლები დახეთქვაზია. რა ყურძენია ეს? აქანო მქონა ამას ზოგი და მერე ერთი ყუთი ყურძენი ვიყიდე დავამატე და ერთად ფუთიანში გავაკეთე და შამპანური ევიძახია ვისი ვატავ ბოთლებით მერე ბიჭესა და აშია. ჩვენი სიცხვილეს ხელსარილები მოვედით რა. ბიჭო რა შე მესახლე რა შეცვლია ეს ისე ვარ ახლა. ბიჭებო, გაუმარჯოს საქავრობას. კეთილი იყოს ჩვენი ფეხი ამ ოჯახში, ამ სოფელში და რა ვიცი, სულ ყველა გაუმარჯოს, სულ ყველა გაათუყოთ. უშა. განებე უკმინოს იმას. ქართველები ვართ. ერთი ხალხი ვართ, ერთი წესიარობა, სიყვარული და მაგრად ვიყოთ, კაად ვიყოთ და კიდე ამოსულიყავი მრავალჯერ ირაკლი ძმაო. კი, აი. მე პირობას გაძლევთ, რომ კიდე მოვა რა. ოღონდ ეს ხელსარელი აღარ მოვარს ეცხვენი, არ ვიცოდი მე. მე რო ვიცოდი ხანა კაცი როდის მოვაკეთებდი კიდე სხვა. გაიხარეთ აბა. გაიმავს კარგადია. ამ ორ მოსანახავად მოდის ხალხი აქ არ ვიცი. ო, რა გემრიელია. არ ვიცი ძმაო, შამპანურივით არის კლასი ეძახი. ო, რა მაგარი. მე გემო არ ვიცი, 85 წელს ასე არ ჩა. ნახე, შუშხუნა. თქვენ ნახეთ ახლა იქ რაღაცა. შეიძლება გლახა არის. აი, მე დამიხი. ერთი გაფინი. ეს ხერი აქ ისეთი. აუში იქიდან გადაგვიღე მე უერთად მეგონა მეთქი გარემოს დავწახო რა, იმას ვიცი. დადიანი სულელები აქ. აძამი. აი ეხლა ნახე ამ ვიდეოს მე რამდენი ხალხი მოაქვს, რამდენი ხალხი მოგეხმარება. რომ მოიხმარება ასე დინახ რას გვარებო. აი კაცო, მე მუშაობ ის ხო არა რა. მუშაობ მე არ არის. არ არის, კაი, მაგ ფორმაში. ო. კაი. თუ მაინც დააწერთ მე რაღაცა იზედება. იცი, რა ყველაფერი გადავიღე, კაც ყველაფერს ნახავ. ვირა იცი სად არის ეგი? ყველას მითხარი სად არის? აჰა, უთხრათ იმათ. კვახაჯელეთი არის სოფელი. კვახაჯელეთი. კვახაჯელეთის სულ ბოლოში უნდა ამოვიდე. სოფლის თავში. შენ რას გიზახიანო რომ მითხარი? ავღანას. ავღანა, აი. ავღანა იკითხეთ. ვერ მოგასწავ. რა ვერ შემოსასვლელში ვკითხეთ ავღანასთან მიდივარ. ავღანასთან ვკითხე მოგასწავ. ხო, აბა. გიაკენაძე რო იკითხა. ავღანა. აი. ჯოქში კიდე ჩამოვალთ რა პირობას თებ. მოდის კაცო, ერთხელ კი არა მილიონჯერ მოდის. რამდენი მეტყვის იცი მე წამოვალ, აწე აი ხა ვიდეოს რო ნახავ. ზაფხულზე უკეთესი იქნება ჩააგდო შენ ხელთი ანკეს. ამეიყო. всё. თუ სათევზაო წავალ აქ მოდივარ. აუ ისე გამიხარდა აქ ჩამოსვლა, ეხა რო გაგიცანით თან თქვენ. კაი კაცო. პატივიცეთ ერთმანეთს და გვიყვარდეს და რა ვიცი, ყველაფერი ნაღდია, კაია. მაგრამ ეს რა სირობს ვერ გივიკი. მოკლევა ცხოვრობ ჩვენ სამშობლოში, ჩვენ საქართველოში, გამრავლდეთ, განვერთიანდეთ, განვითარდეთ და რა ვიცი, ყველაფერი კაი და ლამაზი ქონებოდეს. ბატონებო. გაგიმარჯოთ. წარმატებები აქაურობას. გაგიმარჯოთ. შო დავიძარით ეხა ჩვენ თორე. დაცალეთ ეს ძალიან. არა. ღმერთი მადლობა. საბოლოოდ ვიპოვეთ ის ავტობუსი, რასაც ვეძებდით, კავზი. მერსედესის ძრავზე არის, რაზაც ძალიან მოხარულები არ ვართ, მაგრამ კაი არის ის, რომ იქოქება. ბატონმა გიამ გვითხრა, რომ ტორმოზები არ მუშაობსო, ხან მუშაობსო, ხან არაო, მაგრამ არა უშავს, მაგასაც გავასწორეთ, ბევრი რაღაც არის გაზასაკეთებელი, ახლა ფუდტრაკი უნდა გამოვიდეს და ეს მანქანა თავიდან ბოლომდე დასარესტავრირებელი არის და რა თქმა უნდა, მთლიანად უნდა გადაკეთდეს ყველაფერი. აქ ზეთის გაშვებები, სუნები და რაღაცები აბსოლუტურად ყველაფერი უნდა გაკეთდეს. ეხლა მთავარი რაც არის ამ მანქანაზე, რომ ეს მანქანა რამენერად თბილისში ჩავიტანოთ, GM-ამდე მივიყვანოთ, რომ დავიწყოთ ეს პროექტი. ამ ვიდეოში მინიშნებას ნახავდით, ვინც გამოიცანით, რომელი ბრენდის იქნება. შეგიძლიათ დაწეროთ ეგ, ან არ დაწეროთ და თქვენთვის შეინახეთ და ერთ თვეში სხვებმაც გაიგონ და ეხა არ გაიგონ, თქვენ იცოდეთ, არხი გამოიწერეთ და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს.